დავით ხო სადაურმ წარალი ელის უოკერი კანადელი ამერიკელი კიპლინგთა რა არსება აკელა აკელა რა ვეფხვი გელი როგორი ამსტერდამ ტურაშვილის წიგნის სათაურში სწორია ვის პერსონაჟია რენდელ მაკმერფი შემდეგ კენკიზის რომელ საუკუნეში გამოიცა ოპერის მოჩვენება მე-19 მე-20 ლაინენ შრაიბერის კევინზე უნდა გელაპარაკო სწორია მინდა წერა გლახის ნამბობი ილია ჭაჭაძე სწორია შექსპირთან რომელ ქვეყანაში ვითარდება მაკმერფის მოქმედება შატლანდია სწორია პოტერიადაში რა ხია კალის გაღების შელოცვას ალჰამბრა სწორია კომიქსების რომელ კომპანიას ეკუთვნის ფლეში დისი სწორია ვის ლექსია ვაჰდრონი დრონი ილია ჭაჭაძე ალექსანდრე ჭავჭავაძის ბიბლიაში რამდენი სასჯელი მოვლინა ღმერთმა ეგვიპტეს 7 10 სადაური ავტორია ხულიო კორტასარი არგენტინელი სწორია იაკობ გოგებაშვილის იავნანამ რა ხნა სწორია მინდა წერა დეკამერონი ბოკაჩო სწორია როგორია წყდიადი ბერძენიშვილის წიგნის სათავში შემდეგ წმინდა რა არსებისთვისაა სარწმელა ვონოგუტის წიგნის სათავში ფისესთვის სწორია რომელ საუკუნეში გამოიცა თეთრი საყელო მე-20 სწორია რა ქვია ამერიკული პასტორალის ავტორ როც ფილიპ სწორია დაასრულეთ გველსახრელით ამოიყვანს ენა თკბილად მოუბარი სწორია დრო ამოიწურა და ნინიმ დააგროვა 13 სწორი პასუხი 13 სწორი პასუხი მშვენიერი შედეგია სადებიუტო ბლიცისთვის ნინი